Moukisal, what will we do? Is a reason to damage it? Who's face to face? Baru baru. On bomb, baby, go on, bro. Is a hitam, it was Zahida, Sheba, Raze. I'm going to go to the house. Ah, Chemi, you crazy! I'm going to kill you. Get out! You're starting to play dirty, man. You didn't even doubt all, bro. How come? Why keep on going? I'm so much shit. Like you, I'm my episode. I'm the most wicked. I'm the like you, dude. Oh, met sawi ghe shem tkhovit. Ah, dar min doda martla. Abba khe. Gari sheni problema. Abba khe shenu pa. Ranna yurai. Mina tu. Za, nu bi khar zma o da bagi. Probleme bi she ghe kemo bai khan. Akina golpish man kain tu tam okhala. Rovere gada mo yuli. Egar sheni probleme bi mo samo mo man do darchebi mo su. Op. Oi. No. Wo khis ro man khana she khede. Egar ilias gaganan gurebs ekha shen. Eg man khana ra tsakarda kitove. Ai egre chatri. Bienevse chairbine ze khid utseb. Itaro me uvar pirveloze. Godia picho samidikhr. Ai ya. Чикарем момент ცოტა? Არა, არა, მაგ ტახში დამჭი. ოხ, აცრივი კეთე. ჩენო პო. გადარჩი. გადარჩა, ბიჭო, გადარჩე. ო, რაც მოხე, ნუ. ცახი, სადმიდი ხა, სადგეჭქარება. გადაო. DNF-ი უნდა დაქტოვო დღეს. Alto, eto, gatsu. ეხა ნახე რა გავაკეთე ვაფშე. დადახარ ამ სასწაულის თუ ის? დადახარ. იდი, მიდი. რა გააკეთე? ედო. ედო, როგორ ხდება პროფესიონალიზმია? ედო, როგორ უნდა დინებს დატოვებები? ო, მართლა რა გააკეთე საბოლოო? აბა, რა გიგვენ? დინებს დასატოვა თუ შემოგიჩვი ვერ გაიგე დასაწყიში ვთქვი ვიდეოში რომ აი აქ ვერ დამეჯახები იმიტომ რომ შენ თვითონ გადავარდა დაწახვედი ნუ რა გინდა მაგ შორს წავედი მაგარი თან შენ მიდი მაგეთ გაიკეთსი გელოდებია ეს პატია მაგარი პატია თან მაგარი პატია სერიოზული პატია პატიშატი დავაი პატი პატიკოა ამდენი წამი 17 წამი ჯერ დინებს წამიო დინებსი დარჩება 17 წამი თუ ისე ამბობენ ძმაო შენ ზედა რავი რა სიტყვი ეთანხმები მაგ ყველაფერს აუ ეცაბა მაჯო დიაქსიჩკარე მომე ცოტა რა მოხდება აი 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 რა ხო ვინიტნება დინებს კომენტარებში უცებ ვინ გაბაპირველა ადგილზე გმია კომენტარი თქო ეოზახიდი რა თქმა უნდა ეოზახიდი ქნება დინებსში რო ირამო ქნა. ბაი. ამდენი ორი წამით გისწრებს ოფიცი. ორი წამი ამბავია მე მაგას თუ იასრებს შენ რო. და დიტროს. ბიჭო შენ დატუნინგებული გა? ამბო რა გქონა სანამ შემოვედი რაც არსებობს ყველა მანქანა ვიყიდე და დავატუნინგებოთ. ბიდი. ეხა სამი წამითო ბიჭო. სამი წამით როგორ გისწრებს?
არა და მინიმუმ 3 საათი ჩემიც დახლო გეთამბებს ამას ვიდა შანსი უკარ დანები გეუნები აა შანდა დანები სანამ დრო დანო ხსადმოს ვიალდა აი მე რამდენი დრო დავკარგე აი მე დენი 3 წამიდე მოდი ა ბიჭო მაგდი კოსი რებ თუ რას ჩალიჩო ბიჭო 3 ჩეკპოინტი დარჩა დინებს როგორ დაგტო ვო ე ბომბები გაჩნდა აქ თუ იყო ეს ბომბები აქ ამდენი ესენი იყო მგონი შოვები რა არის იყო ე ვიცი აა კიდე ეგ არის შევეის აი მიჩნდა დარჩი ხა დინებს ოი ოპა სიო მოკურ მოტრიალდი მან დადიოდი ტრაილერის ხოლი ხარ თუ რა რა კატეგორია სადიშო ესე მალე თელავში ბეძლი უსაიღეთ ეს როგორ აირი ბერთი მაგ შენ ნუბოშენ შენ გაქ ბე მე ბერთი შენ ნუბო ბერთი პლუს ეს რაღაცე ვაი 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 მაიცა ო აი გარი ვაი ვაი იმი კაია ვაი მე კიდე მოტო ვარდე ხარ მე რა კონი გადმოვივლი ეგა საინტერესო და ნუ კანდაჩი და გუიძა ბატი თუ აცია ბობა მოდი ნუ წინა ვარ მაგრამ აი ეგ წინ ყოფნა კარგია თუ ცუდი აკითხავი აი ეგ ძახი ჩემ ძახი საკითხავი ლეჩკიო დინა ფისტრუა დახი და დინეფს ე რუსო დინეფს დეფინიცია არჩანს მანდრა არიე მე მოტოს მე რა იყო დინეფი ხარ მოტოს მე დინეფი იქნება ზახი დაო ესე წერია და როგორ ვერ დავეცან უბრალოდ არ ვიცი რა უბრალოდ არ ვიცი როგორ ვერ უნდა მე მე აუ 100 წამი თუ სწრებ ზახიდასო ბიჭო 10 წამი რა ამბავია 100 წამია შენთან ცოტა ნოლები არ ჩანს უბრალოდ 157057 წამითო და ოპა ოპა გავიჯერე ჩემი პრობლემაა ეხლა რომ გადაპარდები ნახეთ ვაი მე ხუ არ ხარდაო ვაი მე მართა გადავარდი როგორ მიწინა ზახი აი გაშიც გადმოვარ. აი ჩავარდი. სიო, თელი ცხოვრება გვიქნებით ეხა. ამ მომენტზე, ამ შეჯახების გადამწყვეტა მომენტებზე, ვინ როგორ სად გადაეჯახება? ცხიდებ. შო, შო, ეგარი. გავიმარჯვე. გავიმარჯვე. მე. არა. მე და გიჟური აბა ჩაპულ. ой ты ну чага где ты ой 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 ну короче вардие гонди дюнифи доучеби ха ты дюнифи го чего рококита асаул бичо идина пидапи акида раманкано викнеби га заинтересо ой ми се висилитина гамомекенебина ра магар шарчива ох, ჩემი кай рато. О, გამატარე, დინიფი არჩები ეგრე. ო, დინიფი ჩები ახლა. დინიფი ჩები? ხა ხო დინიფი ჩება? კომენტარები გამოუშვა, 20 წამი გადამწყვეტი. 25 წამი გაქვს, ხო? არა, მაქსი ჩქარით გავაკეთე მეც, მაგრამ დინიფი არ დავრჩები. მამაგიერო. ის ჩეჩერობა? გაკანი გამოკანი ბა 18 წამი აუ იგი პირველი მე ვარ ეხა ხო დინეფი შეხა ხო წავიდა 50 ლაიკი გოქმიზანი ხა ხო არ დაიზერო ეგრევე პიდები 50 ლაიკი 50 ლაიკი აუ ალჩინეს რი ბიჭო ძაა რთულია აი რა შანსი არა ორია მაგ მეცეს 5 ლაიკი არ გეყოფა ბიჭო აუ 5 ლაიკი იგი წინა ვიდეოს ავიდე 5 ლაიკი ძინა მე 50 ლაიკი მინდავი 6 იყოს. გადარჩი რო რამე? 7 მოდი кай 7 ლაიკი მაინც ისა იღბლიანი. ეს გადარჩი? კი კი, ოღონდ. შეიძლება 7 ლაიკი ჩავიდე და მაგითონ გადავჩი.
შეიძლება. სწავლები ხდება რა. აუ, ეხა მაგ მანქანით მოდიხარ, მე რა გავაკეთე? ისეთი მანქანით ვარო, რა ვიცი, გაგიჟდები ბოლოს. განგერჩაში ხარ. მაგ განგერჩაში ხო? ვაი! ოი, საწახვედი ზახით. ძალიან შორს წახვედი. გადავრჩი. რატო მე? აბა ხე. რატო გერეჩი? მე რატო რატკინდო? გადავრჩი ძმა. რატკინდო და. მე უკვე ატმინდოდა, მინდოდა აბარა. ეტო გადე. წავიდე, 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 წავიდე. აკედონე კრიპტიკპოი. ატმიჯი. ო, რა მანქანი თო რა შენი აზრი? დაიჰაცუ. ოპა. ოх. არი მუშავა, ეი. რაღაცის გაკეთება მინდოდა. ო, კიდე რაი შახტი კიდეო. აუ, გადია. მიდი აბა კიდე გააკეთე. აბა ხე. მიგე. მაგით მინდოდა ზუსტად გასულიყავი, რომ აკეთო. არა, მიერე. მიგე, ან მინდოდა ხე ხე კიცი. აბა ხე. აბა ხო. 40 წამით გისწრებ შენ ნუბოშენ. გისწრებ მე, რატომ მისწრებ? რა გინდოდა? ვახ ვახ. ოპა. ცოტავეთი. დავეთი. აი, ეი, ეს მოვიდა. გაიწიე. ბაღას ისაუდი. ამენ. არა, წინაო. ძალიან წინარა ხარ შენ. ვახ, სადავედი. ვახ, გადარჩები, უიჭვილი გადარჩები. გადარჩი? გადავრიში, ჯოს. ახ, ახ, სადავედი თუ კანარჩი მომიც. ვახ, ივი, აი, ახდება. აუ, ბატი. ბატი, კუატი. არა, ბატი არ არის მგონიე. ბატ ბატონია, ბატურია, ბატური. აჰ, ისრომი კენი შემაევი. შიგამინდი. აურა, ტიჩალი ჩემოთი. ელიობები ჩაიდინე, ესეთი ავასები გააკეთე. უკურ გააკეთე პროფესიონალი. გადაგდების პროფესიონალი ხარ რა. ადამიანს ანუ არ დაგინდოს ადამიანი, შა გადაგდების პროფესიონალი. ვიღაცა რაღაცაში გენდობა შენ გადააგდებ უცე. არ შეიძლება შეინდობა რა. აუ, შეგეშინდა. აუ, კინაღამ ჩავარდი. აბა რა გეკა. აი, შემეში. ისანი მოიხოდა. მოდიხარ უკვე? ვი, მანდა ვარ, ასე მიხედა უკვე. ხოპაც, მადლობა გამოწერა. აუ, ისამ გამომიწერა. ხახო, თქვენს გამოიწერეთ არხი. შეიძლება იმ დროს გამოიწეროთ, რომ თან ვიდეოს ვიწერდე და უცებ გამოჩდებით ვიდეოში რა. დახი, შენს დამოწე, კარგი რა. მე გამოვიწერე ვიდეოში გამოჩინე, შენ დამოწე. ვი გამოიწერა? ნინო ერქვა, მოგარი ვეღარ დავინახე, ნინო რაღაცა ეწერა. ხახნო გამოიწერე, დავაი. თა რო გავიწყება გამოწერეს, თქო უცებ გაგახსენებს ხოლმე ეგ. ოო. ახი გამოიწერე, ხა გამოვიწერო, თა რო უცებ იქნებ გამოჩინე ვიდეოში. აუ, გამანქანი ხარ ეხა შენ, ე? ტოიოტა სუპრა. მაიცა რომელი უფრო ძლიერია, ვერ გავიგე მაინც. წეღა მე ავხტი. ხო და მე ჩაულებრივ გადავედი, რა ვიცი და ის უბრალო. შეიძლება შენ სხვა ნერად მოგყავდა? რა ვიცი, მოდიოდი ჩაულებრივად. შენ გადავარდი? ვაი აბა. ხო, მეც გადავარდი, შენც გადავარდი. ოო! ე, кай. ჩავარდი? იელი ფიქარა ნუ გავძერი. ვაფშე ჩაულებრივ გავე. კი, ვიტრელი. კიდე რა მოგაიწამო, ვოლდ ხდები. მე ფინიშს ხედავ, რავი. გიჯახების ახლი გაგიტანო. მე ფინიშს ხედავ. მე თვალები დახუჭე. ამბა თვალები დახუჭე, თუ დაინახა ფინიში. ვაი, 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 ვაი. ჩელენჯი რა. უუ, როგორ გადავრჩი, აიმე. აიმე, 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 აიმე. მე ხა ნუბი არ დამეჯახოს რაღაც პატარა მანქანი. მოდი აბა შენ ნუბოშენ. აგიფეთქა პირდაპირ ტანკის მოდიوار. მოდი, მოდი აბა, მოდი აბა, თუ მაგარი ხარ, მოდი. მიდი აბა დამეჯახე მართლა რა მოხდება. მოდი, მოდი, თუ მაგარი ხარ, მოდი. მაგარ შარში ხარ. მოკრ შარში ხარ.
ო, კაია, მეც გვინდოდა გე. დაან კარგი DNF. აა! DNF. იტავენ ხელა ხოლმე რეიდი გაი. ტანკის ვოლრაიტს გავაკეთე. ტანკის ვოლრაიდი რომ მოგეხოდა. მან დავი და DNF დაურჩებოდი მე. 100% DNF ვიქნებ. აბა სათხეო ფინიში ყიდაო რო ყველა არისო ფინიში არაფერი. დავიცი. რენაირი ფინიშობები არ ხდი. მარჯნიო. ოპა. რენაირა. იქიდან ტანკი თუ წამოვალ თუ მიხვდები, იქიდან ტანკი თუ წამოვალ, მაგდენ შევდები. მინდა შევიდე ფინიშ ხედი. შედი, შედი, მით მაგარი ხა შედი, ვერ შე. ეში. ინე ფიგი და მაინც და. შავი ტანკი მყავს. ბნელი ჯიშა. რენაირა, მე რატო მაგ? რანუ. მე რატო მაგ თეთრი? თეთრი ტანკი, თეთრი ტანკი, ტანკი თუ. ოდოში. ვოხ, მე რითი მოდივარ, იცი? დაიხაცუთი? თუ ოპელ ვექტრად. ასტრაჯე. ასტრათი. ვა. აა. ო! მიფიქე. რანაიროთ. ვა! ეს რაკი შუბა კადრი დაიდო. ჰოლივუდიდან რეკავენ, მოიცა. ალო. არ გიცანი. ახი აბარასი და. ვიდეოს იწესა მე. სიო ჩიმი. აუი გრაგაკი. ეს რა და საიდან დაერეკეს უიც. ოი მე. ხეთო. რანა იუდ გაძვერი. ხჩი მიანა იეთკინდა. ბიჭო რა მანქანით ვარ, პროსტა გაგიჟდები. აუ ფეხით. ო პედით. ფინიშის ზარები გესმის? აბა აბა. ვიცი ვიცი მოუსმინე. გესმის? დამივიდი, ა მივიდე მაგმანქანამდე და მერე გამასაერთო მაგარი. უკა გაიხედი, უკა გაიხედე. აბა არა. ფინიშზე შევდივარ. ვერ გიხედავ. პატარა ვარ. აა! ოკეიტი. მიწის ქვეშ გაძვერი? იზი! დიეთ ნეფ. დიეთ ნეფ. არ ვიცი დიეთ რა. შეხომ შენ უკდები, შენ ახონდი.